საქართველოს ისტორიაში ყველაზე მძიმე დრო თემურლენგის შემოსევები იყო. ამ დროს მოუხდა გიორგი მეშვიდე საქართველოს მართვა, მაგრამ მიუხედავად წარმოუდგენელი სირთულეებისა, არც კი გაუფიქრია მტერს დანებებოდა და თუმცა დიდი მსხვერპლის ფასად მაინც შეინარჩუნა ქვეყნის ღირსება სახელმწიფო თავისი სარწმუნოობით, ენით და ხალხით. და ამაში პირველ რიგში იმას შეუწყო ხელი, რომ იმ დროინდელმა ქართველმა ერმა იცოდა, რომ მისი სიცოცხლე მხოლოდ ღმერთსა და სამშობლოს ეკუთვნოდა და დაუფიქრებლად ეწილებოდა მეფის გვერდით ბრძოლისას მამულს, ენასა და სარწმუნოებას. ახალგაზრდა და გამარჯვებული გავიდა ამ ქვეყნიდან, გამარჯვებული, რადგან არ დანებდა. ბოლო ამოსუთქვამდე იბრძოლა და უერთგულა სამშობლოსა და ქრისტიანობას. მის სახელზე არც ერთი ეკლესია არ აშენებული, მაგრამ თავის თავში ააშენა აუღებელი და შეუვალი ტაძარი უფლისა. ჩემთვის ყველაზე მისაბაძი მეფე, მეფე რომლის წყალობით ვისავლე, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, მეფე გიორგი მეშვიდე. გიორგი მეშვიდის სახელით მცირე ტაძარიც კი არ არის აშენებული საქართველოში, რადგან მისი მეფობა იყო ჟამინ გრევისა. ქვეყანა უმოკავშირეო დიდგა დიდი განსაცდელის წინაშე, თანაც უძლური იყო დიპლომატიური ენად.